Tbilisi's meriyiz da bagabagebis martvis agentos gadaqvetilebit is aramalpuçebati produktebi romlebits mimdinare ardadegebis dros bagabagebshi unda gamoqenebuliqo ise bavshobs moxmardeba. Initsiatori Tbilisi's meri Kakhakaladzea, Nutsa Trapaidze detalebit. Dedakhalakis meri dges ambobs rom im produktsias romelsats im qvebis ratsions romelsats bavshobi igebne qovoldghiurad ardadegebis periodchits miigeben mshoblebi da amastan dakavshirebit is mat daukavshirdebian bagebis ironuli saagentodan da zust pirobebze sheutakhmdebian tu rogor unda miigot agnishnuli produktsia shesadzlebelia es mokhdes shekhvedris formatshi aseve shesadzlebelia rom saqiroebis shemtkhovashi es produktsia mat miutanon sakhlebshi rogorc dedakhalakis meri atskhadebs bagebs dges aqt aram то აღმზრდელობითი არამედ სოციალური ფუნქცია და რომ დღეს ქვეყანაში არსებობენ ისეთი ოჯახები რომელთა ბავშვებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ის კვების რაციონი რომელსაც ყოველდღიურად იღებენ ამიტომ როგორც მოისმინეთ მთელი არდადეგების პერიოდში ისინი სასურველ პროდუქტებს მიიღებენ ბინაზე ქალაქში ბაგაბაგებს აკისრია როგორც აღმზრდელობითი ასევე გარკვეული სოციალური ფუნქციაც სამწუხაროდ ჯერ კიდევ ბევრი ოჯახისთვის ბევრი მშობლისთვის ბახში ბავშვის დარება მნიშვნელოვანია არა მხოლოდ განათლების თვალსაზრისით არამედ ბავშვებისთვის კვების სრულფასოვანი რაციონის მისაღებადაც გადავწყვიტეთ რომ ბაღებში სასწავლო პროცესის აღდგენამდე თბილისის მერიისა და საბავშვო ბაგაბაღების მართვის სააგენტოს გადაწყვეტილებით ის არა მალფუჭებადი პროდუქტები, რომლებიც მიმდინარე არდადეგების პერიოდში უნდა გამოყენებულიყო ბავშთა კვებისთვის ბაღებში მოხმარდეს ისევ ჩვენს პატარებს. ყველა ბავშვს ჩვენს ახსაზრდელებს ის პროდუქტები, რომელიც არდადეგების პერიოდში უნდა გადაცემოდათ, იქნება დაფასოებული, ეს შეეხება არა მალფუჭებად პროდუქტებს და გადაეცემა ოჯახებს მშობლების საშუალებით. ჩვენი ბაღების ადმინისტრაციები თავად დაუკავშირდებიან მშობლებს და ჰიგიენის წესების დაცვით ეს არამალფუჭებადი პროდუქტები გადაეცემათ ოჯახის წევრებს. Dedakhalakis meriis gadaqvetilebit es produktebi uqe khutshabatidan darigdeba saubari aramarto sotsialurad daotsvel bavshvebze aramet qvela im bavshze romelits bagebshi stavlobs. Madloba es Nutsa Trapaidze iqo.